მცველები და მშენებლები დემოკრატიის. მე გეუბნებით, რომ ტყუილია თქვენი დემოკრატია და ტყუილს იცავთ. ტყუილს იცავთ და ტყუილად აშენებთ. ტყუილად აშენებთ იმას, რაც თქვენ სულზე უფრო მახინჯია საძირკვლიდან ბოლო აკურამდე. თქვენ გეშინიათ და შიშთესავთ. ჩვენ არ გვეშინია და ჩვენ გხდით ნიღბებს. არა, ნიღბები მოხსნილი გაქვთ უკვე. ჩვენ გხდით თქვენივე შიშის მონად და გიწოდებთ ნაგავს. და მოგხვედ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველო. ჩვენ ვართ საქართველო და ჩვენ ვითხოვთ ცვლილებებს, ვითხოვთ გადადგომებს, არა თანამდებობებიდან, არამედ ჭკუიდან. ვითხოვთ ცვლილებებს თქვენს ბინძურ ტვინში, ვითხოვთ პატიებას და მუხლებში ჩავარდნას. ვითხოვთ გეშინოდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველო და თქვენ კიდევ თანამდებობები და მუდმივი შიში თანამდებობების დაკარგვის. ჩვენ ერი ვართ, ჩვენ ხალხი ვართ. თქვენ კიდევ გასუქებული საჯდომები რბილ სავარძლებში. ჩვენ ვართ საქართველო. თქვენ კიდევ საარჩევნო ნომერი მხოლოდ და ცრუკერპი დემოკრატიის. თქვენ განმოდის სიმყრალე და თქვენ თესავთ სიმყრალის ქუჩებსა და მინდვრებში. თქვენ მარადიული პარანოია გჭირთ. თქვენ დაიკარგეთ და საკუთარ თავს ეძებთ. ჩვენ გეუბნებით, რომ სანაგვეზია თქვენი ადგილი და არა ამ ქვეყნის სათავეში. თქვენი ადგილი სანაგვეზია, სანაგვეზე ჯოჯოხეთის კართან. ჩვენ ვართ საქართველო. That's quite.